მოგეს ამბობთ უფასო მეგობრებო, მე ვარ ელექტროკაძე და დღეს გადავიღებთ GTA 3 ტარზანასთან ერთად. გაუმარჯოს. ე ვო ვიღას გვესმის თუ რა ხდება? ე ჩვენიანია. ეხა შენ ჯობია შეახტიან დაждდებ. ხო, ეხა ესენია, ძე დამждდებიან ან შეახტებიან. თუ რა? წაი გაანები თორე ამათეც. ერთი ამათი წრე წავედით. და დღეს გადავიღებთ სერვერზე. ე, პაკრიშკა, ვინ გაგვიხეთ ხა? მე არ ვიყავი. აუ, მოკლედ, აი იმ შოუმანქანაში ქადმურა. მოკლედ, ეხა ჩვენ ვარ ლოსანტოს განგვარში. ერთად გაჩვრდი, რაღაც უნდა ვთქვა ხალხო. ხალხს ეხა არ გაუკვირდეს, ეხა ტარზანა იცი რატო იღებს ეხა ამ ვიდეოს TikTok-ში რა. ამის თავი რაღაცა კოკაკოლა დაასხა თუ რაღაცა მოხდა. მოკლედ. ხო. და მე TikTok-ში მევიღებ რა, ჯერჯერო. მე ხო რა, TikTok-ში რა, კაროჩი გავარიეთ ეხა. ნუ ეხა არ გაგიკვირდეთ რომ უკეთეს ხარეში იქნება ვიდეო კაცო. არა, იმენა, ჩემ 512 მეგაბაიტი ნუ ეღა დავები, გაიგე? აი, სარი, იმენა, GTX 1080 რა არის ოფიამოსთან. აი, გაი. ეხა ჩვენ ეხა ჩვენ კი არა და მე ვარ ახლა აქ პირველად რა, ხო ვაზე ხარ. ერთი ორჯერ მოვკვდი და დაახშე პირველად თავარ. ნუ ხო რა. ე, ბოლო, გაგიგე. ესე დახუც, დახუც, დახუც. რა, დახუც, დახუცავენ. ესროლ, ესროლ, ფარ. ვერ ვახცავ. აუ, გადმოდი და მივარდეთ რა. ე, დავას, დავას, დავას. ბიჭო, ანუ არ დამცინოთ პირველად ვარ. არა, კაცო. საკმაოდ კარგად ამბობ. პირველად. პირველად მოვედი აქ. ერთი კაი ორიშო კაცი არის. ერთი დაუბრიდე, დაუბრიდე ერთი. საღოლე, საღოლე, იქ არის ხო? აი ერთი, აი. უკან, უკან, ფხილად, უკან. აი ერთი, აი. აა, ცისფერი, ცისფერი, ფხილად აქ არის. სად არის ბიჭო, რა დამიბნიე თავმა? აი. დაგიბნიე რა, კრეკერია თუ რა. ეხა მოიცა. ბიჭო, ვიღაცა მოდის. მოიცა, აი აქ არის. ხო, მაგას უძებდი, მე რე გაქრა. დაუბრიდე, დაუბრიდე. საღოლე. აპკა იყო. კარგად. კარგად კი დაუკლია, მაგრამ საღოლ მაინც. ახალ ბედას თავობას. დაჯი დაჯი მორდე. კროუსტრიტის მანქანი თავვარ, წავედით ბიჭო. ეხა მივიდოთ კროუსტრიტი. აგერ ახლოს არის კროუსტრიტი. რაღაც არ გირჩევ, მე ცოტა მაქვს ცოტა. ეს ჩვენები არიან. მოიცა, მოიცა. ბოტები არიან. ხო, აი ესე დავხოცოთ, დავხოცოთ, გულებია, მოიცა. ჩემი აზრით. იდი ჰა, ყვილა უნდა ხარდეს ყვილა. მაგრამ რაღაც მომებატა ე. ვიცი ხო, დროზე მოკალ. Lord of War-ში არ არის ისინი ბოტები. ასე მეგობრებო, რა თქმა უნდა, მოიწონეთ ეს ვიდეო. გამოიწერეთ ჩემს ჩანელში. ოღონდ წამერ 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 წამ. თუ მოგეწონათ, მაშინ მოიწონეთ ახლა ამის ძულებით ლაპარაკს. ხო, და კიდევ ის არა, ერთი თხოვნა მაქვს, რა ქვია, კიდე რა უნდა მეთქვა. აუ, ბიჭო, დამაუწყდა. ხო, კომენტარებს დაწერეთ ასევე შემდეგზე რა ჟანრის სერვერი გინდათ რომ გადავიღოთ. წამო ბიჭო, მუშებში დავიმალო დროზე. აქ რა ხდება? ჩემი ის უნდა გადაგიღო ბიჭო. და გადავიღე. აი ეს თეთრი არის მანქანა. ორი კაცი მესვრის ფაქ. ჯანდა ბაკი. მოდი ვარ. კიდე დავიღე. აჰა, სათხარ. კიდევ იქ. სურპრაიზ ბადერ ფაქერს. ორივე დავიღე. ორივე დავიბრიდე. ბიჭო, მართლა? ვის დავიბრიდა, ორივე დავიბრიდე. მე ხატავდი საღოლ კალაშნიკოვი. შენ ახალბედა ბიჭო, ხო არ თამაშობდი ადრე? არა, არა, პროსტა ის დახურული მაქვს ადრე ძალიან რა, ხო ადრე ხარ. აა, ადრე ხო ყველას ხონა დახურული. ოღონდ ლაინია. საჯენდაში ხარ შენ? ე, ბიჭო. ბიჭო, ბიჭო. ე, ბიჭო, ამას რა? დაჯე, დაჯე. შენ ხარ ესა? სიჯო. მაგარი მანქანით ვარ კრემის. აა, ეს არა ხარ. ტიპს რა ჭისი მე. მოვიდა. მოედი. გინა უკან მოგიჯდე მოტოზე? არა, გასო. დაჯე მაშინ მოდი. თუ გინა მივი ჰა, ჯანდა. იაო, აპა. ეხა უნდა შევასრულოთ ტრიუკი. მე არ გადმოვაგდო აქ და. არა. არის ხა, ნა თუ გააკეთე. ჯეტია 4-ში და 5-ში, ესე უნდა იყოს რა. ეს როლი წინ მოდი, ვიღაც მოდი წინ, ეს როლი. ბაი ჩაჩე, ოიო. What the fuck? ფაკა. კადაში. ხო. რა ქნა იმენა მანკანა ვექსი თავო. ხო თქვი რა მაგალი ტრიუკი იყო რა. ბაი ჩაჩე, შეძგა დარჩი?
რა შენი პერსონაჟი მაგინებს ახლა მეც ვაგინებ. ვინ გაგინებს? შენი პერსონაჟი. შენი პერსონაჟი მაგინებს? მე მაგინებს. შენი პერსონაჟი მე როგორ მაგინებს? არა მე მაგინებს. ბიჭო, იქ ვიღაცა არის, გონი გაბაგულია. გაბაგულია. ეცა მე მოდი ვარ, ბიჭო, მე უნდა მოკლაი. მაინც ვერ მოკლავ, როცა გაბაგულია უ. ხო და მაგას. ეგ ძალიან გაბაგულია ვა. ჩეთერია ამის. ვერ გაბაგულ რა ხდება? ბიჭო, 6 თვია მოსული და მაინც არ მოკლა. აჰა, მოუკარდი. სახეში დავარტყი ორჯერი დაყვი. ბიჭო, ახლას რომ მოდი შეგრეშვება, ე. მოიჭ დამელო და უკან მოიჭი. წავიდა, კიდე გააკეთე ტრიუმფი. მოიცა, უუ, ე, მოიცა, ლურჯები მოდიან, ლურჯები მოდიან აქეთ, გადმოდი. ოპა, წავიდა, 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 გადმოდი, გადმოდი, რამე სამოიფარე აქეთ, ღობე სამოიფარე, დაელოდე. ვიჩესტერია იღე? გადამიარე. აჩა, ვიჩესტერია. გადმოვიდა. შენს კენო აძმაო, გიშველი. დაუბრიდე. ო, სახულ. წავიდა, საწავიდა, კიდე არის, კიდე. სად არის თო? საფოლ ბრატ, რა მაგარი ხარ, დაჯე უკან, დაჯე. აფოთიში. ე, რა საკეთე? ე, უკან, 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 ბიჭო, მოაბრუნე. თანტრი უკისთვისაც გაიქნება, მოდის. ა, მოდი გამოხდი, გამოხდი. ა, სპეციალურად გადა. ეთხარი გამოხდით, ხო? საწავიდა. აუ, ეს ეხა გაიქცა რა. ე, მოიცა, აგი დავინახე. აუ. ძრო შევიდა, ხო? არ მოკლას, ფრთხილად იყავ, ერთად თაყალია მაგარი. საღოლ, საღოლ ბრატ, რავი. შენ უკვე პრო ხდები, მალე პრო გახდი. მე მე მაჯობებ, მალე. ე, ვიღაცა გამიჯ და უფან, ე. გადმოვდი, ამა. ამა თუ ყურე, ამა თუ ყურე. საღოლ თქვენ. მოდი, ე, აქ დაუჯდეთ, ე. არა, არგილა არა ეს. მაქარამერ შეუძლია მე ყველა ვარიანტი. აი, წამო, ჰა, სადახ დაზა. მიდი ხარ უთან დაჯექი. არ მინდა. ნახოთ რა ნაირტარება იცი. კაი, კაი, ტრიუქს მაინც გავაკეთებ ხა. აი, მოიცა, არ მოიცა. ვერ დუგები. კაი არის, აბა ცოტა. აი, დავდგი. აა, წავიდა ტრიუქის ძროა. 4 კილი, 4 სიმპლე კილი მაქვს. სიმპლე კილი. რა თქვი? სიმპლ კილი მაქვს 4. ხო და რამდენი კილი მექნება როგორ? ამ დღეს სიფერია ეს როლე. სიფერი, სიფერი გაიჭიდა. ა მოიცა რა წავა 9 კილი მაქვს და 14 სიკვდილი რა არის ბიჭო ეს აპრო ე მაგა სათნახობ დემდე ა დახრილი ხაზი და სტატს დახრილი ხაზი და სტატს დახრილი ხაზი და რა სტატს ეს თეთს სტატს სტატს როგორ დაუწერო აჰა ეხა უკვე ტრიუკის დროა მოაბრუნეთ თეთს და დავაგეთ აუ აუ და მამა ე ჩვენი ძველი კვადროცი დაინახე ხო აჰა ტრიუკის დროა და მოემზადე ტრიუკისთვის და ოპა, ე, გადმომაგდო. ფოქს, ე რა იყო ეს? რა? ეს რა იყო? ეს გადმომაგდო, კი არა გამოფრო. აუ, ამ ჯიპით არ გამოდის რა ტრიუკები. იმაგარი წიგა რა მაგარი გამოგვივიდა. ხა, რა თქვი? კაი რაბია ეს? რა არის კაი? ტანკი ბიჭო თალისუნის. ა, წყალს რო ისვრის? უი, რას? რა დაო წყალს ისვრის? წყალს ისვრის ბიჭო ეგა. აი ეგა. სამ ბორბლებია გახეთკილი. მაგდი ტანკი რო. მოგაფსი ბეჯო. ე, ჰაი, სად? აი, რამდენია? შარტი ბუსტი გაგისკნა. მოიცა გავიხვიტე და იცა. ამდენი არ უნდა დაბელია რა არის ეს. გადავედი. და დალიე ბიჭო. აი გავეკეთე საფშეც თავაგი რომ გადავიდე. კაროჩე ეხა ვერტალიოტს გვერდზე დამიჯეთ და გროუსრიტი ავიღოთ რა. ჩუმად შევიპარავთ ბალახები. ხო თვითფრინავ შეიპარები ესე ჩუმად ხო. არა აგე დაჯდე, აგე დაჯექი. აი აგე დაუჯდები. პარაშუტი მაქვს საერთოდ მე ხა? არ გვინდა კაცო არ განმოხდე. აი ჩუმად დაუჯდებით. ოიცა რა საკაიფო რაღაც დაიტრიე. აი, იქარი. დავეტაკე. ეს რომ, ეს რომ. უ, საღონ. სადახარ. მე და ჩემი ალი ვიდავს ვიღაცებს რა, ხუაზე ხარ. ე ტიპი რა საკაიფოდ გამოყო. რა როგორ გამოძრო აი ქილა გეღვაწელი. მე მომკლა. ვიღაცა იაღოველები გაიჩიტნენ, ე. დაუმრიდეს. მაგაია. ვაი სამე ორა кайლა არსან დაჭი აუ გაგიტანე იმ დაჭი
აუ ჩემი კაინი კაინი მოიცა მოიცა აქ ვიღაცა ბიჭო ბიჭო ოპ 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 მოიცა ეხა სპეციალო დიქით გაიქცა რომ გავკი მოიცა აქ ვერ დაილახე გადაო არა რა ვერ დავინახე ერთი კაცი ნახე ვარზე მეტი მე დავაკელი გადაო არა შენ ვიდეოში გამოშდება ძმა ო ამაზე შეფასე ნუნა ვარდობ თქვენი ეს ნახე ეს ნახე სიცოცხლე აღარ აქვს და გარბის ხო ვიცი ვაფშე ერთი სოლა გადარჩა ერთი სოლა ეს სოლა რა იყო რას ვერ არის გავეკიდეთ ა როზი ლაჯიკი ბაკალაში და მელოდი ეს რას გამოდა ავიდა ავიდა მოიცა ავტომატი ხო აუ აუ შემოვალი აი აქ გასაკ ე სამზე ვიცი ახურავზე არ დგას და გამოდი უკან მად როგორ ადიეც მოგა საიდო მოდგილი არა დადას შესასვლელი არის ხო ის სამო მიდი ტრიუკი გააკეთე დავიდა 3 2 1 აა აა გათი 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 ბიჭო ე მიწაში ვდგავა მე აა გადავჭი გადავა არა გადავჭი მეც მარა თუ არა დავაი სოლა ეს ოპა! ბიჭო. უშენი გამი. ერთი დაუკიდე. საღოლ, დანარჩენებს მიაყოლე ფარი. ე, ცოტანიანია, ნე. ჩას ნეკლებია. დამრიდეს გენაცვალოს, იძია ბაბუა. ამე დამრიდეს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა სიცხე მქონა. ეხა მეგობრებო, მორჩებით გადაღებას ჩვენ, ანუ მე მომორჩები გადაღებას, ეს მაიმუნობას მორჩება რა პრინციპში. ხო და აა ვისაფსავ ბიჭო შევისაფსავ ე ნუ შეიძლება შეიძლება რასწორო მოდი აფეთქ აფეთქ ეხა დაგებში დავება ტერეკლესკა წავედით რა შემდეგ ვიდეოში შეგხვდებით აბა ნახვამდის ძურფოს მეგობრებო